მეტეთვის დაიწყო ამასობაში სილვა მარტო ჯერჯერობით გიუზა იხსნება მიიღო გიუზამ ეთამაშება ბერეზუცკი მას ეს კუთხესთან არის გიუზა პასი უკან რამოსი ფაბრეგასი შესანიშნავი კომბინაცია არ არის თამაშგარეთ გომარეობა 2-0 ესპანეთის ნაკრების ასარგებლოს გიუზამ გაიტანა გოლი დაახლოებით 5 წუთში მას შემდეგ რაც შემოვიდა მოედანზე 2-0. Ну, ძალიან ღირსეული ფინალი გველის 2. საუკეთესო გუნდი გადის ევროპის ჩემპიონატის ფინალში. არ იყო აქაც თამაშგარე ხაზზე. ჩვენ ნახავთ, ორი მცველი იყო ჩარჩენილი გიუზამი. ფაბრეგასის და შესანიშნავი პასი უნდა აღინიშნოს და რა თქმა უნდა ზეიმობს ესპანეთის თითოეული გულშემატკივარი. რუსები შოკში არიან, მაგრამ დღეს რუსეთის ნაკრები ძალიან ცუდად თამაშობს. არანაირი შანსი ჰიდინკის გუნდს არ ქონია მთელი აი ამ 74 წუთის განმავლობაში და რუსების უძლეველობის მითი ირღვევა დღეს როგორც გუშინ დაირღვა და ინგრა აი არ არის არანაირი თამაშგარე რა თქმა უნდა ძალიან კარგად ჩანდა გვერდთან საჭმა ხელი წაღმართა იმის ნიშნად რომ თამაში უნდა გაგრძელებულიყო ფაბრეგასი ნუ პროფესორივით მოიხსნა ამ ეპიზოდში შესანიშნავი გადაცემა გიუზა